ყველას მოგესალმებით. დღეს ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. ერთ-ერთ ყველაზე გაყიდვად, პოპულარულ და ექსკლუზიურ არომატზე, რომელმაც მსოფლიოს ყურადღება მიიპყრო. Initio Oud for Greatness და მასთან მიახლოებულ არაბულ ალტერნატივებზე, როგორიცაა Afnan Supremacy in Oud და Lattafa Oud for Glory. ვნახოთ, რატომ გახდა ეს სუნამო ასეთი ლეგენდა და შეძლეს თუ არა არაბულმა ბრენდებმა მის ხარისხთან მიახლოება. Initio Oud for Greatness არის ფრანგული ბრენდის Initio Parfums Paris-ის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქმნილება. ეს სუნამო განკუთვნილია მათთვის, ვისაც უყვარს ძლიერი, ძვირადღირებული და გამორჩეული ოუდის არომატი. მისი სტრუქტურა ძალიან დახვეწილია. დასაწყისში ლავანდა, მუსკატი, საფრონი, შემდეგ ოუდი და საბოლოო ნოტებში ფაჩული და მუშკი. ეს არომატი გრძნობათა აფეთქებაა, ევროპული ელეგანტურობა და აღმოსავლური სიღრმე. იგი აფრქვევს თვითდაჯერებულობას და ძალას. მაგრამ მისი ფასი ყველასთვის ხელმისაწვდომი არ არის. სწორედ აქ ჩნდებიან ალტერნატიული ვარიანტები. Afnan Supremacy in Oud არაბული სუნამოების სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე განხილვადი ალტერნატივაა. ეს არომატი აშკარად შთაგონებულია Initio Oud for Greatness-ით. მასში იგრძნობთ ოუდის სანელებლები სითბოს და სიმძაფრეს. აქვს ოდნავ უფრო მწიფე ტონალობა. პირველი გაშლისას მუშკატი და სანელებლები უფრო დომინირებს. საბოლოო შრეში ოუდი ტოვებს მძაფრ შთაბეჭდილებას. ბევრი მომხმარებლისთვის ეს სუნამო არის ზუსტად ის შეგრძნება, რასაც ეძებდნენ ინიციოსგან, მაგრამ ბევრად ხელმისაწვდომ ფასად. ზოგისთვის კი არის ოდნავ ნაკლებად დახვეწილი, მაგრამ მაინც ძლიერი და შთამბეჭდავი ვარიანტი. ახლა გადავიდეთ კიდევ ერთ გამორჩეულ ალტერნატივაზე, Lattafa Oud for Glory, რომელიც არა მხოლოდ არომატით, არამედ დიზაინითაც საკმაოდ გავს ინიციოს. სუნამო ოდნავ უფრო თამამია, დასაწყისში ის ძლიერი და უხეშია. ოუდი მყისიერად იგრძნობა, აქვს ტკბილი და მძიმე სურნელი, მაგრამ სწორედ ეს სიძლიერე ხდის მას მდგრადს და გამორჩეულს. ის იდეალურია მათთვის, ვინც ეძებს ოუდის მდგრად და მდიდრულ არომატს. ინიციო, რა თქმა უნდა, ამ კონკრეტულ სამ პოზიციას შორის ყველაზე მდგრადი და მდიდრულია. ოუდის სიმძიმესა და სიმძაფრეს ყველაზე მეტად ამ კონკრეტულში ვიგრძნობთ, მაგრამ ბიუჯეტის გათვალისწინებით ძალიან კარგი ალტერნატივებია ლატაფა და აფნანი.